ძალიან მინდა ვთქვა, ვინც დაინტერესებული ხართ ფსიქოლოგიით, ვინც სწავლობთ ფსიქოლოგიას შენთვის, სხვისთვის, ან რომ დაიხმარო პროფესიად, არ ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა. მისმინეთ გთხოვთ. ნუ ამართლებთ ხალხის ბანძ საქციელს იმ პრიზმით, რომ იცი რა, მე მესმის მათიც, იმიტომ რომ შეხედე რაღაც ტრავმა ქონდა იქნებ პატარაობაში და ეს რო გამოიარა, ამიტომაც ეხა დასტრესილი, ამიტომაც ასეთი ცუდი ადამიანია. ამიტომაც მატკინა გული. იმიტომ რომ აი პატარაობაში ძალიან იმას დააბულინგეს, დააზიანეს და მაგიტო ეგეთი აგრესიული. რატო ამართლებთ ხალხს? რატო? თუ დაგაზიანა, დაგამცირა, რა ვიცი, ყველაფერი ნიშნავს, რომ არის აი საშინელი ადამიანი. всё. აი რა გამოიარა, იცი რა, მე მესმის, აი ძალიან უყვარს ყველას, რომ აი მე მესმის მათიც, მესმის. რა მერე რო გესმის, რატო უნდა გესმოდეს, დაანებე თავი, რო გესმის, ანუ იძახიან კიდე რომ მესმის, მაგრამ არ ვამართლებ. მაშინ საერთოდ რაში გჭირდება რომ მისხმის ადგილას დაიყენო თავი? დაანებე თავი. ნაბიჯვარი არის ნაბიჯვარი. შეეშვით, ნუ ამართლებთ, ნუ იძახით რომ იცი რა მე მესმის, იცი? აი ფსიქოლოგია ძალიან კაია, იმიტომ რომ აი ხვდები რომ ყველა ადამიანის საქციელს, ყველა ადამიანის ცუდ მომენტს საქციელს ამჩნევ, ხედავ და გესმის. ვერასოდეს ვერ გაბრაზდები ადამიანზე, იმიტომ რომ შენ გესმის რა გამოიარა. მერე რა ხალხო, მასე ყველას აქვს ტრავმა, ყველას აქვს ტრავმა, ამიტომაც ადვია ხა დავჭრი. და იმით მივართლო თავი, რომ იცი რა არის, აი ასეთი ტრავმა მქონდა მე პატარაობაში და ხო, აი სტოპ. ნაბიჯვარი არის ნაბიჯვარი. არ უნდა მეტი ახსნა ამას. ოკეი?